საჯარო სამსახურის შესახებ კანონში ცვლილება შევიდა. კერძოდ, ცვლილებების თანახმად, რეზერვისტებს სამსახურეობრივი უფლებამოსილების შეჩერების პერიოდში თანამდებობრივი სარგოსა და საკლასო დანამატის მიღება შეეძლებათ. აღნიშნული ცვლილება 2018 წლის 1 ივნისიდან ამოქმედდება. ცნობისთვის, კანონის მოქმედი რედაქციით თანამდებობრივი სარგო და საკლასო დანამატი არ უნარჩუნდება მათ შორის მოხელეს, რომელსაც სამსახურეობრივი უფლებამოსილება შეუჩერდებოდა სამხედრო სარეზერვო სამსახურის გავლის, აგრეთვე სამხედრო სარეზერვო სამსახურის მოსამსახურეთა მობილიზაციის დროს. თუ მოხელეს აღარ შეუძლია სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულება. ცვლილებების შედეგად კი 1 ივნისიდან ზემოთ აღნიშნული მოხელები თანამდებობრივი სარგოსა და საკლასო დანამატის მიღებას შეძლებენ. ამასთან კანონის თანახმად მოხელის სამსახურეობრივი უფლებამოსილების შეჩერება სამსახურეობრივი ფუნქციების შესრულებისგან მის დროებით გათავისუფლებას ნიშნავს.